ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა ოზურგეთში, ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობის ფარგლებში. ცენტრალური საარჩევნო კომისია ესაუბრა ახალგაზრდებს ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც უკავშირდება საარჩევნო პროცედურებს. იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ღია და უშუალო გარემო, რაც ახასიათებს ხოლმე ახალგაზრდებთან შეხვედრას. ახალგაზრდებთან შეხვედრაზე ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის დეзинფორმაციის გავლენა საარჩევნო გარემოზე. განვიხილეთ, როგორ აზიანებს სრუ ინფორმაცია არჩევნებს და რამდენად არის მნიშვნელოვანი ინფორმაციის გადამოწმება. სწორედ ამიტომ მათ ჩვენ გავუზიარეთ ის რესურსები, სადაც შეძლებენ საარჩევნო საკითხებზე ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაციის მიღებას. საინტერესო შეხვედრა გაიმართა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებთან. მათ მიიღეს ამ შეხვედრიდან ინფორმაცია საარჩევნო ადმინისტრაციის ინსტიტუციურ მოწყობასთან დაკავშირებით, აგრეთვე არჩევნების ორგანიზებასთან დაკავშირებით და გაუზიარეთ მათ ინფორმაცია საარჩევნო ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. შეხვედრა პირადად ჩემთვის და ახალგაზრდებისთვის იყო ძალიან საინტერესო, მრავლისთქმელი და მნიშვნელოვანი. არჩევნებზე ძალიან ბევრი ინფორმაცია გავიგე, რაც საჭიროა და ჩემი აზრით ეს ინფორმაცია მომავალში ძალიან გამომადგება.